Ჩვენ მოვახდენთ საქართველოში ძალის პროექცირებას მოგვიწევს ქართველების გადარჩენა, მოლდოვის, სომხეთისა და ყველას გადარჩენა. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველმა ალექსეი არესტოვიჩმა განაცხადა. არესტოვიჩმა აღნიშნული ჟურნალისტ ნიკოლა ფელდმანთან საუბრისას თქვა. Უფრო კონკრეტულად რაზე ისაუბრა არესტოვიჩმა და რა გამოხმაურება მოყვა განცხადებას თბილისში ნოდარ ჩაჩუა მოგვიყვება, რომელიც ღია ეთერში გვერდება ნოდარ ისმენთ. დიახ, მარიამ, ერთ-ერთი YouTube არხზე ალექსეი არესტოვიჩმა საქართველოსთან დაკავშირებით საკმაოდ ცვლად ისაუბრა. Როგორც წესი, აღნიშნული პოლიტიკოსი საქართველოსთან მიმართებაში ხშირად საუბრობს ხოლმე და მისი პოლიტიკა ძირითადად მილიტარისტულია. Მას არ მოსწონს ასევე საქართველოს ხელისუფლება და იგი არაერთხელ აღნიშნავს, რომ მისთვის სასურველი ხელისუფლება და სასურველი პოლიტიკოსი არის მიხეილ სააკაშვილი. აღნიშნული მისი განცხადებაც, რომელიც მან YouTube არხზე გააკეთა, არ ყოფილა გამონაკლისი. Მან აქაც აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილის მიერ შექმნილ პოლიციასა და ინსტიტუტებს ანადგურებს საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს პრორუსული ხელისუფლება. Მან ასე აღნიშნა და ასევე ისაუბრა იმასთან დაკავშირებითაც, რომ უკვე ნაბრძოლი მილიონი უკრაინელი ჯარისკაც, უკრაინელ ჯარისკაც, მას შემდეგ, რაც უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლა უკრაინის წარმატებით დასრულდება, შემდეგ უკვე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში საკმაოდ დიდი საქმე აქვს და ამ ქვეყნების ჩამონათვალში არის ასევე სომხეთსა და მოლდოვასთან ერთად საქართველოც. Ეს არის კატასტროფა, მით უმეტეს პრორუსული მთავრობის გათვალისწინებით, რომელსაც არ აქვს უნარი მიიღოს გადაწყვეტილებები და გაანადგურა ყველაფერი, რაც შექმნა სააკაშვილმა. ხელახლა კორუმპირებული პოლიცია, სადაც ყველაფერი იყიდება, როგორც თავად ქართველები ამბობენ და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ეროვნული უსაფრთხოების გრანდიოზული პრობლემაა. წარმომიდგენია, როგორ იგლეჯენთ მას ისინი, ვინც დღეს საქართველოში პატრიოტულად არის განწყობილი სპეცსამსახურებში, მთავრობაში. როგორ უნდა გადაწყდეს ეს დიდი პრობლემა? ჩვენ მოვახდენთ იქ ძალის პროექცირებას. მოგვიწევს ქართველების გადარჩენა, მოლდოვის გადარჩენა, სომხეთის გადარჩენა, ყველას გადარჩენა. ეს კარგი ისტორიაა, რადგან მილიონი ჩვენი ნაომარი ბიჭისა და გოგოსთვის ყოველთვის მოიძებნება სამუშაო უახლოეს მომავალში პოსტსაბჭოთა სივრცეში. მშვიდობის მყოფელები, სტაბილიზაციური ოპერაციები, ჰუმანიტარული ოპერაციები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხომ როგორღაც წესრიგში იქნება მოსაყვანი. როგორც უკვე გითხარით, ალექსეი არესტოვიჩის მიერ საქართველოსთან მიმართებაში გაკეთებული შეიძლება ითქვას საქართველოში ყოველ შემთხვევაში როგორც აბსურდულად შეფასებული განცხადებებიდან ეს პირველი არ არის, რომელიც მან გააკეთა საქართველოს ოფიციალური თბილისის საქართველოს ხელისუფლება. მართველი გუნდი ახლა მოუწოდებს უკრაინის ხელისუფლებას, რომ გაემიჯნოს აღნიშნულ განცხადებას, რომელიც ალექსეი არესტოვიჩმა გააკეთა და რომელიც საქართველოში უკრაინული ჯარის შესაძლო შემოსვლას ეხება. რაც შეეხება ოპოზიცია, ოპოზიციის ნაწილი ბუნებრივია რაიმე სახის ძალისხმიერი ქმედებების განხორციელებას ერიდება. ისინი ახლა კითხვას სვამენ იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა ალექსეი არესტოვიჩის, ანუ უკრაინის პრეზიდენტის კაბინეტის მრჩევლის მოადგილის განცხადება უკრაინის ოფიციალური პოზიცია. ოპოზიციის ერთი ნაწილი ამბობს, რომ ეს უკრაინის ოფიციალური პოზიცია არა, მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ შესაძლებელია მისი ეს განცხადება დაკავშირებული იყოს უკრაინაში საბრძოლო სულისკვეთების ამაღლებასთან და არ შეიძლება გაგებულ იქნას პირდაპირი გაგებით. მისგანაც არ უნდა მოდიოდეს, არ ვიზიარებ, მაგრამ ასევე ფაქტია ის, რომ ეს მოწოდებები, რომლებიც თქვენ ახლა დააციტირეთ, ეს არ არის უკრაინის სახელმწიფოს ოფიციალური პოზიცია. ამის თქმის მყარ საფუძველს მაძლევს ის შეხვედრა, რომელიც საპარლამენტო დელეგაციას ჰქონდა კიევში, ბუჩასა და ირპენში, სადაც ჩვენ ხვდებოდით პარლამენტის თავმჯდომარის და სხვა ოფიციალური პირების დელეგაციას უკრაინის მხრიდან. ცუდი განცხადებები არის, ძალიან ცუდია და კიდევ ერთხელ ამბობ, სადღაც უნდა გაჩერდეს ქართული მხარეს და უკრაინული მხარეს, სადღაც უნდა გავჩერდეთ რაღაც ერთ ორკვირიანი დუმილის რეჟიმი უნდა დავიცვათ და შემდეგ დავიწყოთ ერთმანეთისკენ აბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ ეს რაღაც მაგონებს ათ საბავშვო ბახში, რომ ბავშვები ჩხუბებენ და რო ვეღარ ჩერდებენ, სიტყვას რო არ არჩენენ ხოლმე ერთმანეთს, რო ვიღაცას რომ უნდა, რომ აი ბოლო სიტყვა მან თქვას, დაახლოებით ესეთ რაღაცას გავს ახლა ეს და სირცხვილია ჩვენიც და უკრაინის, მით უმეტეს ესეთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში. მისი მოსაზრება იყო ალბათ უფრო ეხებოდა ზოგადად უკრაინის როლს რეგიონში, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოში ძალის გამოყენება ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ყველი ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი ინტეგრაციით, დასავლური ინტეგრაციით და ეკონომიკური ინტეგრაციით უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები. ხატოვანი გამონათქვამები გონია უფრო და ისე ვთქვათ, იმედის მომცემი განცხადებები, გამხნევები და არა
Taimis seriozul cu întrebări unde idgă să mă lăpuz urcă. Ara, tavis calx, ara, tavis adamienem, tavis așa tot cu atât. Cei martor ucrainist teritoriu zgavat, tavis suplep, dar amet sacartulul sats, moldovet sats zgavat, tavis suplep. Deci are, ai heroicul, retorica, rom, tmena, șeitanos, sacutar, mosahleubaș. Armgonia, normaluri, osai, normaluri, osadamien, anamkhetnis, samsahoșim, gomi, osadamien, romelis, deci chaturi. Rom, ucraineli, halki, șebulien, ebas, șirdeba, sacartulul, stina, amdek, omiz, namukreba. Armgonia, esasei, osda, vinme, tu ganskoi, bulat, picrops, tai gamovides, dest, quas, s-a interesat, uiton, eurocaușiris, hedua, amastanda, caușiris, prodesat, eurocaușiris, ken, mimavali, candidat, ati სახელმწიფოს ხელისუფლების წარმომადგენელი ხელისუფლების სახელით მოლაპარაკე პიროვნება იძახის რომ მეორე ევროკავშირისკენ მავალ სახელმწიფოში ის გეგმავს ჯარისკაცების გზით ხელისუფლების შეცვლას აი ამაზე როგორი იქნება მათი დამოკიდებულება ეს აბსურდია და რაც მალე მოახდენს მაგალითად პრეზიდენტი ზელენსკი ან ზოგადად უკრაინის სახელმწიფო ამ ყველაფრისგან გამიჯნას ამ ყველაფრისგან ნეიტრალურ დასაკვირველია უკეთესი უამრავ Resurs harjavs, sakartvelo humanitaruli dakhmarebis sferoshi da uamra ukrainel adamias azlevs shuebas da matchoris bavshebs skolashi stavlis sashvalebas problemis dges sakartveloshi arian. Amis fonze provokatsiuli utipari ganchadeba რომელიც სამწუხაროდ ამ ადამიანს ახასიათებს ბოლო პერიოდში, თორე იყო პერიოდი, როდესაც არესტოვიჩი რუსულენოვანი მოსახლეობის ინტერესების დასაცავად გამოდიოდა აქტიურად და შიდა სამოქალაქო ომით ემუქრებოდა უკრაინას, თუკი არ იქნებოდა გათვალისწინებული რუსულენოვანი მოსახლეობის ინტერესები. Ეს იყო ის პერიოდი, მაშინ ესე ჭირდებოდა. Და დღეს ამ უტიფარ ადამიანს სხვანაირად ჭირდება, სხვანაირად ლაპარაკობს. Omis დაწყების შემდეგ 400-მდე მიღებული საერთაშორისო რეზოლუცია, სადაც საქართველო ან ერთ-ერთი ინიციატორი იყო აღნიშნული რეზოლუციის, ან უპირობო მხარდაჭერა გამოუცხადა უკრაინას, ასევე რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების შენაწირი ჰუმანიტარული დახმარების სახით და ასევე რამდენიმე ათასი უკრაინიდან დევნილი შეფარებული საქართველო. ამის მიუხედავად უკრაინის მხრიდან და მათ შორის ოფიციალური პირების მხრიდან ამ შემთხვევაში ალექსეი არესტოვიჩი სწორედ ასეთად შეიძლება განვიხილოთ, მაინც ისმის საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს საწინააღმდეგო რიტორიკა. რეალურად რას ითხოვს აღნიშნული პოლიტიკოსები? აღნიშნული პოლიტიკოსების სახით უკრაინის ხელისუფლება საქართველოსგან ეს ამდრომდე უცნობია, ვინაიდან ყველა ის ბრალდება, რომელიც მათი მხრიდან იქნა გავრცელებული და გაჟღერებული საქართველოს წინააღმდეგ, ამ დრომდე მტკიცებულებებით არც ერთი მათგანი დადასტურებული არ არის. Მადლობა ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა ღია ეთერში.